რა ვიცი, რა უნდა შეცვალოს, მეტი რაღა უნდა შეცვალოს რა, შეცვლილი არაა ყველაფერი თავიდან ბოლომდე. მაგრამ მაინც იმედი გვაქვს, იმიტომ რაღაცეების პატარა-პატარა ექნება რაღაც გამოჩნდეს. ხო იცი, ადამიანი იმედით ცოცხლობს. აი თქვენ რას ველოდებით? არაფერს რას ველოდები, პენსიას ველოდები ცოტა გაზრდას. სოციალურის გაზრდას ველოდები. 60 ლარი მქონდა, 10 ლარი წეიღო მთავრობამ, 50 ვღებულობ ახლა. ეს მარტოხელა კაცი ვარ. მეტი არაფერი. პრობლემაა, კაცო, ნაგავში რო ეძებს ხალხი საჭმელს ზოგიერთი სასადილოებში რო დადიენ ეს ამ მადლიერების სახლები რო გეიხსნა ამდენი, სად იყო ამდენი? ხო, ასე არ შეიძლება ის ჩვენში რო დარჩეს. და როგორ თვით ქვეყანას აქვს რესურსი, რომ ეს ყველაფერი შეიცვალოს გამოსწორებდეს? აქვს, თუ გააკეთებს კი აქვს, მაგრამ უნდა გააკეთოს. ესაა მთავარი.